24 თებერვალს თბილისში დაგეგმილ აქციას პარტია ლელოს წარმომადგენლები არ დაესწრებიან. მათი თქმით, აქციის ჩატარების მიზანი ბუნდოვანია, რის გამოც არ უერთდებიან მას. ლელოს პოზიცია გაუგებარია სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებისთვის. სტრატეგია აღმაშენებელში აცხადებენ, რომ ხვალინდელი აქცია არ არის პოლიტიკური და ეს მხოლოდ უკრაინის მიმართ სოლიდარობის გამოხატვას ისახავს მიზნად. მართველ გუნდში მიიჩნევენ, რომ აქციის ჩატარება იმ პირობებში, როდესაც თავად ორგანიზატორები აქციას არ ესწრებიან, არა სერიოზულია. აქციის საორგანიზაციო ჯგუფი ამ წუთებში ბოლო მოსამზადებელ შეხვედრას მართავს. Украинის солидарობა. Ეს არის ქართველებისთვის ღირსების აღდგენის დღე. Ჩვენი ღირსება შებღალა კობახიძე, ივანიშვილ, ღარიბაშვილის დაჯგუფებამ. Როცა ისინი მტერს შეეკვნენ, არ ჩადიან უკრაინაში солидарობისთვის, მაგრამ რაღაც მაინც და მაინც ამ დღეს დაამთხია პრემიერ-მინისტრმა, რომ წავიდა თურქეთში. თითქოს თურქეთის солидарობა რამე თანაცვლებდეს უკრაინის солидарობას. მაგრამ თავარი არის, რომ თელ მსოფლიოს უნდა ვაჩვენოთ სადვარ ჩვენ. ჯეთ ორგანიზატორები ჩვენ არა ვართ, მარტო ორგანიზატორები არის 100 მეტი ადამიანია, რომელიც აქ არის და აქ იქნება კიდე ხვალ საღამოში 5 საათამდე. Ეს შეხვედრა ხე გაგრძელდება, სანამ აქცია არ დაიწყება, მანამდე ტრუბები საკითხულობთ და საჭირო. Вот სამი პარტიაც არის ამაში ჩართული, მაგრამ ეს არის პარტიული აქცია და არც ყოფილი არის ეს პარტიული აქცია და არც დაანონსებული როგორც პარტიული აქცია. ისრაელენი კიევში არის, იმიტომ რომ მათ შორის იქ უნდა კონდეს რაღაც შეხვედრა და საბოლოოდ ელენიკიდან ჩაერთვება. რა თქმა უნდა, მე ვიქნები ხვალ აქციაზე, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ გაჩვენოთ ყველას, მათ შორის ჩვენს უკრაინელ მეგობრებს, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეები მათ ხარს უჭერთ, საქართველოს მოქალაქეებისთვის უკრაინის გამარჯვება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩემთვის თქვენ მოგახსენებათ, რომ უკრაინა არ არის მხოლოდ პოლიტიკური განზომილება. Я ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია აქციის ორგანიზატორების მხრიდან პასუხისმგებლიანი მიდგომა, როდესაც თავის დასაწყისში ანონსებენ ერთ მიზანს და შუაში მეორეს, მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის საზოგადოების მიმართ სწორი დამოკიდებულება. თუმცა მე არავის არ განსჯი, რა თქმა უნდა, მოქალაქეები, რომლებიც თვლიან, რომ უნდა იყვნენ ამ აქციაზე, სწორი მოქალაქეების მხრიდან სწორი პოზიცია. მე მგონი საქართველოს აქციების დაანონსება, აქციების ჩატარების მიზანს ნაკლებად ემსახურება. ზოგადად უფრო ხშირად ემსახურება იმას, რომ ვინმე სხვა მარ დაგასწროს ამ აქციის დაანონსება და მე რჩება ასე დაანონსებული უპატრონო აქციები, რომლის პატრონებიც კი თვითონ კიევში არიან წასულები და თქვათ აქ აქცია ისე არის მიტოვებული. ასე იცის წინასწარ დაანონსება იმის გამო, რომ სხვა მარ წაგართვას მე რომელიმე თარიღში აქციის გამართვის უფლება. სამ აქციის ორგანიზატორები რამდენადაც ხვდები საქართველოში არ არიან. მათ შორის რამდენიმე დეპუტატი ვიცი რომ მივლინებაში გაემგზავრა საქართველოს ქვეყნის მიზნმა. ამიტომ, ნუ ეს კიდე თავისთავად აჩვენებს რამდენად სერიოზულად უყურებენ ისინი ქართულ ხალხს, რომელსაც მოუწოდებენ აქციაზე მისვლას, თავად ორგანიზატორები არ არიან საქართველოში. დღეს ბევრია მათ შორის სამწუხაროდ ქართულ პოლიტიკაში, რომელიც პარაზიტობს უკრაინაზე და უკრაინაში რუსეთის აგრესია. ეს არის, სწორედ ეს არის პარაზიტობა, როდესაც ცდილობ ეს ომი გამოიყენო საკუთარი პოლიტიკური დღისწესრიგისთვის.